შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტი რადიო კინო სადდება სტუდია კოცის ბაზაზე. პროექტის ხელმძღვანელი კობა ცხაკაია. პროექტის რედაქტორი ნინო ჩხიკვიშვილი. თბილისი 2025 წელი. ალექსანდრე ქუთათელი, პირისპირ, რომანი 2 ტომად და 4 წიგნად. ახალი მდგმურები მე-6. არ გათეთრდება ყორანი რა გინდ რომ ხეხო ქვიშითა ანდაზა. მიტო და კორნელი საპატიმროს საავადმყოფოში გადაეყვანათ. ეს ექიმ სიკო მოსეშვილს მოეხერხებინა. ელენეს, დათას, მაროს და კუკურის არანდიას ცდამ უნაყოფოდ ჩაიარა და კორნელი და მიტო მხოლოდ 1 ივნისს გაანთავისუფლეს. ეს იძულებითი ამნისტია იყო. დენიკინის არმიის დამარცხებისა და აზერბაიჯანში საბჭოთა ხელისუფლების დამყარების მერმე ჟორდანიას მთავრობა დღითიდღე უფრო მძაფრად და აშკარად გრძნობდა თავისი ხელისუფლების მერყეობას და ხალხის უკმაყოფილების ზრდის წინაშე შიშს განიცდიდა. აპრილის შვარიცხვებში რუსეთის საბჭოთა მთავრობასთან მოსალაპარაკებლად მოსკოვში საიდუმლოდ გაიგზავნა დელეგაცია დამფუძნებელი კრების წევრის გრიგოლ ურუტაძის მეთაურობით. ლენინი გულწრფელად მიესალმა ამ გადაწყვეტილებას მშვიდობიან საგარეო პოლიტიკის ერთგულმა ორგანომ, რუსეთის ფედერაციის სახალხო კომისართა საბჭომ 1920 წლის 7 მაისს ხელი მოაწერა საქართველოს მთავრობასთან სამშვიდობო ხელშეკრულებას. საქართველოს მთავრობის მიერ დადებული ხელშეკრულების ვალდებულებათა შედეგად აუცილებელი გახდა ციხეებიდან ბოლშევიკი პატიმრების განთავისუფლება. საპატიმრო საავადმყოფოდან გამოსულ ფერმკრთალ გალახულ კორნელის შინ ახალი მდგმურები დაუხვდა. ზორბა მაღალი და ღიპიანი აზერბაიჯანელი მრეწველი ნაგიბოვი და გამხდარი და ბაიასავით გაყვითლებული ოფიცერი ლობაჩევსკი. ბაქოში საბჭოთა ხელისუფლების დამყარების მერმე ბათუმში გაქცეული საროკინის და მისი ცოლის ოთახში ელენეს ლობაჩევსკი ჩაესახლებინა, ხოლო ნაგიბოვი ოჯახითურთ სასტუმროში. 1916 წლიდან 1918 წლის იანვრამდე დათა მიქელაძე ბაქოს გიმნაზიის ინსპექტორად მსახურობდა. ის და მისი მეუღლე ელენე ბაქოში როგორც რუს, აგრეთვე აზერბაიჯანელ მდიდარ და წარჩინებულ ოჯახების სასურველი სტუმრები იყვნენ. ეშხიანმა ხორცსავსე, კარგი პატივით ჩასუქებულმა და კულტურულ სახლში ტრიალსა და აშიკობის მოყვარულმა ელენემ მაშინვე მიიპყრო ნავთის მრეწველთა ნაგიბოვისა და ვიზიროვის ყურადღება. ელენე ეშმაკურად მილულავდა და მერმე ერთბაშად მიანათებდა მოცისფრო შუქიან თვალებს ზორბა და ღიპიან ნაგიბოვს და ამასაც ისედაც ღაჟღაჟა ლოყებზე ალმური ედებოდა. დაშაქრულ თვალებს ნაბავდა, მოოქროვილი კბილების რკალს აჩენდა და მსუქან და მსუნაკ ბაგეებს ილოკავდა, თითქო ხვადი კატა მსუხე ძეხვის ჭვრეტით ღიზიანდებაო. ასე იხიბლებოდა ნაგიბოვი ელენეს ეშხით, კეკლუცობითა და ლაზათით.
იგი მას და მის მეუღლეს დათას თეატრში, კონცერტებზე, რესტორანში და შინ პატიჟებდა. დიდრულად უმასპინძლდებოდა და ელენეს "იახში ხანუმ" კარგ ქალს ეძახდა. ელენე ნაგიბოვის ცოლს, უხეშ და მოღალატე ქმრის ხელში გალეულ, ერთ გამხდარ ქალს, ფატმანს დაუმეგობრდა. ელენეს მეტად შურდა ნაგიბოვის, ვიზიროვისა და სხვა მრეწველთა მდიდრული, ტკბილი და ბედნიერი ცხოვრება, მაგრამ იმ მდიდარ მრეწველთა ბედნიერი ცხოვრება დიდხანს არ გაგრძელებულა. მალე ნაგიბოვი, ვაზიროვი და სხვანი თავზარდამცემი ამბის მოწმენი შეიქმნენ. ბაქოში საბჭოთა ხელისუფლების დამყარების მერმე ნაგიბოვი და ვაზიროვი განჯაში ჩავიდნენ, მაგრამ მალე განჯაშიაც დამყარდა საბჭოთა ხელისუფლება და მათ ახლა თბილისს მიაშურეს და თავისი ქართველი მეგობრები, ბაქოს გიმნაზიის ყოფილი ინსპექტორი დათა მიქელაძე და მისი ცოლი ელენე მოძებნეს. რადგან ბაქოში ყოფნის დროს დათა და ელენე ნაგიბოვისაგან და ვაზიროვისაგან პატივნაცემნი იყვნენ, ამიტომ ქართველი სტუმართმოყვარეობა გამოიჩინეს და ბაქოელ ტოლვილებს თავისი სასტუმრო ოთახი დაუთმეს. ბაქოელი მრეწველები ცოლშვილით ჩამოსულიყვნენ. ნაგიბოვი თავისი ცოლით, ფატმანით და პატარა ქალვაჟით დათა მიქელაძესთან დაბინავდა, ხოლო ვაზიროვი ნაგიბოვმა თბილისში მცხოვრებ ერთ-ერთი თავისი მეგობრის, ირანელი ვაჭრის რახმანოვის ბინაზე მოაწყო. ვაზიროვი ნაგიბოვზე უფრო მოუხერხებელი და უფხო იყო. იგი ხშირად დაიარებოდა ნაგიბოვთან რჩევა დარიგებისათვის. ვაზიროვი მარტო-როდი მოდიოდა, მას თბილისში მცხოვრები მეგობრები, ნაცნობები მოჰყავდა და დათა მიქელაძის სასტუმროში ისეთი უცხო, ხმამაღალი ლაპარაკი და ყაყანი ისმოდა, გეგონებოდა შეითან ბაზარი, მისი ყაფანი და ჩაიხანა აქ გადმოუტანიათო. ელენეს მზარეულ ქალს კატიას დილიდან საღამომდე მზად ჰქონდა მათთვის ადუღებული წყალი, ჩაი და თურქული ყავა. როდესაც სუსტი და დალეული ქალი ფატმანი თავისი ბავშვებით ქალაქში, ხოლო ჭიგოსავით გამხმარი ხრიკიტარა დათა მიქელაძე საუზმის მერმე გიმნაზიაში წავიდოდნენ, მაღალი ზორბა და ღიპიანი ნაგიბოვი დროს იხელთებდა და მოულოდნელად მოვიდოდა შინ. კორსეტში არტახებივით გაკრულ, კერ დაფუებულ და კოხტაობის მოყვარე ელენეს საჩუქრებს მოუტანდა და ოთახიდან ოთახში, დერეფანში და სამზადშიაც კი აჩრდილივით უკან დასდევდა. ერთხელ დეიდის საძინებელ ოთახიდან კორნელის კივილი და სკამის დაცემის ხმა შემოესმა. იგი ჩქარი ნაბიჯით გაიჭრა დერეფანში, სააბაზანოში შევიდა, მოულოდნელად შეაღო საძინებელი ოთახის კარი და თავზარი დაეცა. არა გრცხვენიათ, როგორ ბედავთ, თავშეკავებული აღშფოთებით კრა ხელი, წინ დაუხედავ და გათამამებულ მოაშიკე ბაქოელ მრეწველს ელენემ. ახლავე წადით აქედან. ნაგიბოვი გასწორდა. იგი გაფითრებულიყო, ძლივს სუნთქავდა, ჩიჩვირი ცხენივით დაკიდებოდა. სუკან სახეზე ოფლი ცვარცვარად ჩამოსდიოდა. ნაგიბოვმა შავი და ხშირი წარბები აძგიბა. მუშტისოდენა თვალები კორნელის მიაშტერა და მერმე ოთახიდან გაიქცა. კორნელი ისევ თავზარდაცემული იდგა კარებში და თვალს არ უჯერებდა. გაგიჟდა ეს ოხერი, სულელი, სულელი! იძახდა საქციელ წამხდარი ელენე და კაბას და თმას ისწორებდა. რად არ გააწანს სილა? ჰკითხა დისწულმა. აბა რას ამბობ, ჭკუა დაკარგე? დაიცა, მე მას წაუკითხავ სამისო ნოტაციებს. სულელი, სულელი!
ისევ დაბნეულად იძახდა ელენე, თითქო დისწულის წინაშე თავს იმართლებსო. გლის თავზე სახარებას ამაოდ წაიკითხავ, შენიშნა კორნელიმ. მაშ რა ვუყო? თუ შენ უძლური ხარ შეურაცხყოფისათვის პასუხი აგებინო იმ ღიპიან ყასაფს, მაშინ მე მომეცი უფლება. რა მოგივიდა კორნელი, დამშვიდდი. სკანდალი რა საკადრისია, გინდა თავი მომჭრა? კაცი ჭკუაზე გადაცდა და სისულელე ჩაიდინა. რა მოხდა მერე? როგორ თუ რა მოხდა, დეიდა? გაშტერდა კორნელი. დღესვე გადავიდეს აქედან ის არამზადა, თორემ ჩავაძაღლებ. როგორ თუ ჩააძაღლებ? რას ამბობ? შეიშალე? მიუხედავად იმისა, რომ შენ მწერალი და ნაკითხი კაცი ხარ, მაინც ველური კაცივით მსჯელობ და ირჯები. შენ კულტურულ, ინტელიგენტურ საზოგადოებაში გეტყობა არ გიცხოვრია. იქ შენსავით როდი იქცევიან, მუდამ ვამბობდი და ახლაც ვიმეორებ. კულტურულ, ინტელიგენტ და არისტოკრატ კაცთან შიმშილი გვერდჩიოს უკულტურო და პროვინციელ კაცთან ცხოვრებას და ოქროში ჯდომას. რა ჭირათ მინდა ვიღაც კულტურული თუ უკულტურო ბაქოელი მრეწველი. ელენე მუდამ კულტურული, არისტოკრატი და ინტელიგენტი ადამიანებით და მათ წრეში ტრიალით იკვეხნიდა. თვითონ კი ნამდვილი კულტუროსნობისა და არისტოკრატობის ნიშანწყალიც არ ეცხო. კორნელიმ ტუალეტზე სახურავ ახდილ დიდ კოლოფში ჩადებული ოქროს სამაჯური დაინახა და დეიდას გესლიანად კითხა. კულტურულ საზოგადოებაში ქმრის ზურგს უკან ქალები მამაკაცებისაგან საჩუქარს იღებენ და მერმე იმ საჩუქრის საფასურში ნაგიბოვისა და მისი მსგავსი ხორების მიმართ ლმობიერი ხდებიან? კორნელი კმარა, შენ ფიქრობ რას ლაპარაკობ? შესძახა ელენემ და სახეზე ცეცხლი წაეკიდა. რა ჩემი ბრალია, კაც თუ მოვეწონე და საჩუქარი მომიტანა, რა უნდა ვქნა შენის აზრით? რა? ჰკითხა მოთმინებიდან გამოსულმა დისწულმა. აიღე სამაჯური, დინგში მიახეთქე იმ ღორს, საზიზღარ ცხოველს და ბინიდან გააგდე. მე არ შემიძლია ეს გავაკეთო. კულტურულ ხალხში ასეთი რა მიუღებელია. მაპატიე, მაგრამ ვერაფერს ცუდს მის ჩემდამი ასეთ ყურადღებაში მე ვერა ვხედავ. დაბრმავებულ ხარ. მაშ მიიღე ეს საჩუქარი და უფლება მიეცი ამ ცხოველს გიარშიყოს. გაჩუმდი. ისევ შესძახა დეიდამ კორნელის და ისევ ალმური წაეკიდა სახეზე. არაფერიც არ ყოფილა. ფლირტი კულტურულ საზოგადოებაში მიღებულია. არ გავჩუმდები, არ გავჩუმდები, ურჩობდა დისწული. არ გრცხვენია დეიდა? რომელ კულტურულ საზოგადოებაზე ლაპარაკობ? რა დროს შენი ფლირტი, აშიკობა და კოხტაობაა 50 წელს მიღწეული ქალი ხარ. ელენე საშინლად ეწყინა დისწულის სიტყვები. წუხარებისაგან სახე ერთთავად დაეღრიჯა. ღაბაბი მეტად ჩამოეკიდა. იგი როგორღაც მოეშვა, თითქოს უეცრად დაბერდა კიდეცო. წელმოწყვეტილი და განადგურებული ქალი ნელა დაეშვა სკამზე, სარკის წინ. შიგ ჩაიხედა და მერმე კორნელის ცრემლმორეული ხმით მიუგო. ჯერ ერთი მუსულმანი, სოფლელი ქალი ხომ არა ვარ? მამაკაცის დანახვაზე სახეზე ჩადრი რომ ავიფარო. ოთახში გავიქცე და იქ ჩავიკეტო. მეორეც შენ ძალიან ცდები. მე ჯერ 45 წლისაც არა ვარ. ელენემ ამაყა დასწია თავი, თმები შეისწორა, წელში გაიმართა, მკერდი ამოზიდა და მისი ასაკისათვის შეუფერებელი გამომეტყველებით შეხედა დისწულს.
კორნელის შერცხვა, თვალი ვერ გაუსწორა, თავი ჩაჰკიდა და სასოწარკვეთილი ხმით შენიშნა. შენ ისე იქცევი და ლაპარაკობ, რომ ლამის ქალთა მთელი მოდგმა შევიძულო. ქრცხვენოდეს დეიდა. როგორც დედა, აგრეთვე დეიდაც ზნეობის, სიწმინდის და სათნოების განსახიერებად მიაჩნდა კორნელის და ახლა ეს რწმენა უცრუდებოდა. იგი შებრუნდა, სწრაფად წავიდა და სასტუმრო ოთახის კარებზე დააკაკუნა. ხმა არავინ გასცა. მაშინ მან კარები შეაღო და შევიდა. დარაის კოსტუმში გამოწყობილი ზვინისოდენა კაცი მოშვებულ ტომარასავით ეგდო სავარძელში და ლოყებ გაბუშტულ, გატრუსულ ვეება სახეს ბაღდადით იწმენდა. ფეხები, რომელზედაც ბალღის კუბოსოდენა გალაქულ გაპრიალებული ტუფლები ეცვა, წინ გაეშვირა და ღიპი მძიმე სუნთქვის გამო საპალნის ოდენა ტიკივით ერხეოდა. ნაგიბოვი წამოდგა, პიჯაკი გაისწორა, ნახშირივით შავი, ხშირი და გეზად გაწოლილი, შეერთებული წარბები ვიწრო შუბლზე ისევ აძგიბა. შავი უზარმაზარი შეშინებული თვალებით შეხედა კორნელის, ნაძალადევად გაუღიმა და სავარძელში დაჯდომა შესთავაზა. კორნელიმ შუბლი შეიჭმუხნა და მკაცრად ჰკითხა: მოქალაქე ნაგიბოვო, სად გგონიათ თქვენი თავი? წესიერ ოჯახში თუ ჰარამხანაში? აჯან, ჰკითხა მრეწველმა. თითქო კორნელის სიტყვები ვერ გაიგონა. თავი შეაბრუნა და ბანჯგვლიანი ვეება ყური კორნელის მიუშვირა. აჯან, ქაჯან, მე არ ვიცი, მიუგო კორნელიმ. გეკითხებით, სად ცხოვრობთ თქვენ, ჰარამხანაში თუ წესიერ სახლში? ნაგიბოვი გაფითრდა და თავი ჩაჰკიდა. კორნელი ზიზღით უცქეროდა სხვათა შრომით და ოფლით გამდიდრებულ, კარგი პატივით ჩასუქებულ და ქონით გაფუებულ მრეწველს, რომელიც ფულით აპირებდა ადამიანის ღირსების, ნამუსისა და სიყვარულის ყიდვას. ახლავე მოიხადეთ ბოდიში დეიდის და ჩემს წინაშეც, გადაჭრით მოითხოვა კორნელიმ. თორემ ბაქოდან თბილისში უვნებლად ჩამოტანილ თავს გამოეთხოვები. თვალები დაუბრიალა კორნელიმ. თავისი სიტყვებისათვის მეტი ძალა რომ მიენიჭებინა. ხელი ყელზე მოისვა, თავს გაგაგდებინებო ანიშნა. ნაგიბოვს კანკალი დაეწყო. კორნელიმ სასადილო ოთახში შეახვედრა ნაგიბოვი დეიდას. ზეზეურად გათავებულმა მრეწველმა ბოდიში მოიხადა. კორნელი დამშვიდდა. თითქო ნაგიბოვის ბოდიში უშველიდა დეიდის შერცხვენას და წამხდარ რეპუტაციის აღდგენას. ნაგიბოვი დათა მიქელაძის ბინიდან იმ დღესვე გადავიდა, რაც სრულიად არღვევდა ელენეს გეგმას. ფლირტის, კოხტაობისა და აშიკობის საშუალებით ელენე მრეწველის ხელში ჩაგდებას და მისგან რაც შეიძლება მეტი სარგებლობისა და საჩუქრების მიღებას აპირებდა. ეს გეგმა გულუბრყვილო მიამიტმა კორნელიმ ჩაუფუშა მას და სასურველი სარფიანი მდგმურობა გაუქცია. კორნელიმ დეიდას მეორე მდგმური, ყოფილი ოფიცერი, ალექსანდრე ლობაჩევსკიც დაუფრთხო. ალექსანდრე ლობაჩევსკი დონის როსტოვის მდიდარი მრეწველის, ივან ლობაჩევსკის შვილი იყო. მეფის რუსეთში საეჭვოა ყოფილიყო ისეთი ქალაქი, სადაც არ ცნობოდათ ივანეს ცნობილი წისქვილების მიერ გამოშვებული, განთქმული მაღალხარისხოვანი სამეფო და სააღდგომო ფქვილი, რომელსაც ემბლემად 5 0 ეკრა. ივანემ თავის შვილს ალექსანდრეს
ბელგიაში დაამთავრებინა ინსტიტუტი. ალექსანდრე ქიმიკოსი იყო. იგი მამის წარმოებაში მუშაობდა, მაგრამ 1915 წელს ჯარში გაიწვიეს. მან სამხედრო სასწავლებელი დაამთავრა და პორუჩიკის წოდებას მიაღწია. რუსეთში საბჭოთა ხელისუფლების დამყარების მერმე იგი დენიკინის მოხალისეთა არმიაში შევიდა. წითელი არმიის მიერ დონის როსტოვის აღებისა და მოხალისეთა ლაშქრის დარბევის მერმე ალექსანდრე თეთრი არმიის ნაწილებთან ერთად სამხრეთ რუსეთისაკენ იხევდა. გზაზე პირტახტიანი ტიფი შეეყარა. ახლად მორჩენილი ოფიცერი თეთრგვარდიელი სამხედრო პირთა იმ დიდ ჯგუფში შედიოდა, რომელიც ნოვოროსიისკიდან ფოჩში გემით ჩამოვიდა. ეს ჯგუფი 8,000 კაცისაგან შედგებოდა. ალექსანდრე ლობაჩევსკი გამხდარი, ტანადი და შავგვრემანი კაცი იყო. მას გიშრისფერი შავი თმა, თვალები, ძლივ შესამჩნევი ბოლოებზე უფრო მოზრდილი და დაშვებული პატარა ულვაშები, ამოზიდული მყრიმალის ძვალი და სახეზე მიჭყლეტილი, გაბუშტული ცხვირი ჰქონდა. იგი მონგოლს ჰგავდა. მძიმე ავადმყოფობის მერმე ძალზე გამხდარიყო. ნაღველი ჩაქცეოდა, სიყვითლე მთელს ტანზე მოსდებოდა. სახე და თვალის გუგებიც ბაიასავით გაჰყვითლებოდა. ლობაჩევსკი 30 წლის კაცი იქნებოდა, გამხდარდა ტანკენარ ოფიცერს თმა გადაეპარსნა, კარგი ტანისამოსი, შავი კოსტიუმი, ტუფლები ეცვა და რუსული შავივე ქუდი ეხურა. გარეგნულად მაინც ვაჭრის შვილს ჰგავდა. კომერსანტი უფრო გეგონებოდათ, ვიდრე ინჟინერი ან ოფიცერი. იგი თბილისში ღვიძლსა და ნაღველს აქიმობდა და ვინ იცის კიდევ რას აკეთებდა. ლობაჩევსკი პირველად ყველას უფრთხოდა. ეჭვის თვალით უცქეროდა და საუბარს გაურბოდა. იგი რატომღაც მხოლოდ კორნელის უღიმოდა, თავაზიანად ეპყრობოდა და ესაუბრებოდა. ერთხელ ოთახშიც ესტუმრა კიდეც. მაგიდასთან დაჯდა, შაშხანა და ხმალი და ყუმბარის ცარიელი ვაზნაში ათვალიერა. მან იცოდა კორნელი რომ ყოფილი ჯარისკაცი და ამჟამად სტუდენტი იყო. ბედნიერი კაცი ხართ თქვენ, უეცრად მიმართა ლობაჩევსკიმ კორნელის. რათა? გაოცებით ჰკითხა კორნელიმ. თქვენს ქვეყანაში სიმშვიდეა. შეგიძლიათ იმეცადინოთ, იმუშაოთ. არავინ აფრთხობს თქვენს ძილს. ვითომ სიმშვიდეა? მაშ თქვენ რა იცით რა არის სამოქალაქო ომი? არავითარი ბოლშევიკები თქვენ არ გაწუხებენ. განა ბოლშევიკები ასეთი საშიში ხალხია? ლობაჩევსკიმ ენა მოიკვნიტა. უნდობლად შეხედა მასპინძელს და შორიდან დაიწყო. მე ძალიან მომეწონა საქართველო, მისი ბუნება მშვენიერია. ქართველებიც კარგები ხართ, სტუმართ მოყვარე, მამაცნი, სწავლა განათლების მოყვარულნი. და ახლა ვფიქრობ და გული მწყდება, რა მოუვიდოდა თქვენს ქვეყანას, აქ თუ ბოლშევიკები გაიმარჯვებდნენ. თუ აქაც საქართველოში ეგრეთ წოდებული პროლეტარული რევოლუცია მოხდებოდა. თქვენ წარმოდგენაც არ აგაქვთ, რა ამბავი დატრიალდებოდა მაშინ. შესაძლოა სავსებით წარმოდგენილი არა მაქვს, მაგრამ ვფიქრობ, უკეთესი იქნებოდა, ვიდრე ახლა არის. ცივად მიუგო კორნელიმ. თქვენი ქვეყანა ხომ თავისუფალი დემოკრატიული რესპუბლიკა არის? ჰკითხა ლობაჩევსკიმ. საქართველო დემოკრატიული რესპუბლიკა არის. ჩვენი ქვეყნის დღევანდელ მესვეურთა, მენშევიკების სიტყვით. საქმით კი იმპერიალისტური ინგლისის, საფრანგეთის და ამერიკის უღელქვეშ მყოფი დამონებული ქვეყანაა, მიუგო კორნელიმ. საბჭოთა საქართველო ხომ არ გნებავთ? დამცინავად ჰკითხა ლობაჩევსკიმ. იქნებ ის მნებავს.
მოუჭრა კორნელიმ და მრისხანეთ შეხედა. ლობაჩევსკის გუგა გაყვითლებულმა თვალებმაც რაღაც ბოროტად გაიელვეს. მერმე სტუმარმა თავი დაიჭირა და მასპინძელს ღიმილით უთხრა: თქვენ ალბათ მცდით, მეგობარო, ილოცეთ ჩემო კარგო იმისათვის, რომ საქართველოს ღმერთმა აშოროს ისეთი რევოლუცია, როგორიც რუსეთში მოხდა. ხელთ არ იგდონ ხელისუფლება ბოლშევიკებმა, თქვენ წარმოდგენაც არა გაქვთ იმაზე, თუ რანი არიან ბოლშევიკები. როგორი ზიზღით ლაპარაკობთ ბოლშევიკებზე, ჩანს რაღაც დიდი ჭრილობა და ზიანი უნდა მოეყენებინათ მათ თქვენთვის, შენიშნა კორნელიმ. ბოლშევიკები მე გულღვიძლში წურბელებივით მიზიან, სისხლს ამწოვენ. ლობაჩევსკის რუსეთი მოაგონდა, ორთქლის წისქვილები, თვალუწვდენელი მამულები, სასახლე როსტოვში, მერმე წითელ არმიასთან ბრძოლა, დენიკინის ლაშქრობის დარბევა, უკან დახევა, ტიფი წამება. იგი ბრაზისაგან გაიგუდა და გაფითრდა. მის სახეს და თვალებს მეტი სიყვითლე დაეტყო. ლობაჩევსკიმ რაც ამოსანთხევი იყო, ამოანთხია და მერმე ჩამქრალ ვულკანივით იყუჩა. აი პირწავარდნილი თეთრგვარდიელი ოფიცერი, ჭეშმარიტი თავისი სახით, გაიფიქრა კორნელიმ. დამშვიდდით ალექსანდრე ივანესძევ, უთხრა კორნელიმ. ასეთი აღელვება გავნებთ, ნერვები სუნთლად მოგშლიათ. თქვენ ისეთი გაუთავებელი ბოღმა და ნაღველი გახრჩობთ, რომ ნაღველის ჩაქცევა გასაკვირი არ არის. თქვენ ამ ბოლო დროს უფრო გახდით და სიყვითლეც უფრო მოგემატათ. ფრთხილად, ბოლშევიკებისადმი ზიზღი თქვენ საფლავში ჩაგიყვანთ. კორნელიმ და ლობაჩევსკიმ თვალი გაუსწორეს ერთმანეთს და ორთავემ შიგ ერთმანეთისადმი ზიზღი ამოიკითხეს. ახლა სტუმარმაც სცადა დაეგესლა მასპინძელი. არც თქვენ ჰგავხართ, მეგობარო, აგარაკიდან ჩამოსულს. კაცი იფიქრებს ჭლექიანიაო. მე ეს არის საპატიმროდან გამოვედი. გასაგებია? აუხსნა კორნელიმ. რა დანაშაულისათვის დაგაპატიმრეს? რევოლუციურ დემონსტრაციაში მონაწილეობისათვის. თქვენ ბოლშევიკი ხართ? არ მეგონა, მაპატიეთ. საშინლად ამტკივდა ღვიძლი. წავალ ჩემს ოთახში და საწოლზე მივეგდები. ღვიძლზე ცხელი წყლით სავსე რეზინის ბუშს დავიდებ. იქნებ ტკივილმა გამიაროს და დამიამდეს. ლობაჩევსკი წამოდგა. კორიდორში კარი გააღო და კატიას გასძახა. სათბური მომიმზადე. სათბური ვერ გიშველით. თქვენ ადუღებული ტყვია უნდა ჩაგასხას კაცმა ღვიძლში, უთხრა კორნელიმ და ზიზღით შეხედა. რა საბრძანებთ? შეშინდა და აბუზღუნდა შავი, გამხდარი და ერთგვარად გაყვითლებული კაცი. იგი გველივით დაიკლაკნა, ღვიძლზე წაივლო ხელი, გარეთ გავარდა, ოთახში შევიდა და საწოლზე ნაცემი ძაღლივით მიეგდო. მეორე დღეს დეიდა ელენეს ბინიდან მეორე მდგმურიც გაიქცა. უგუებელი კაცი ხარ, ხელსაყრელი მდგმურები გამიქციე. ყოველდღე უკიჟინებდა დეიდა დისწულს. მე იმ მახინჯი და ნაღველის ჩაქცევის გამო გაყვითლებული შავრაზმელი ოფიცრის გაჭყლეტილ, მოკლე და მაღლა აწეულ ცხვირის გამოღადრულ ნესტოებში რომ კარგად ჩამეხედა, შოვინიზმით დამპალ მის ტვინს უთუოდ დავინახავდი. უთხრა კორნელიმ დეიდას. რა უცნაური კაცი ხარ,
რა უცნაური ლაპარაკი იცი, გაოცდა ელენე.